საქართველოს მდინარეებში თევზის რაოდენობა მკვეთრად შემცირდა. ზოგიერთი სახეობა შემცირდა, კრიტიკულ ზღვას მიუახლოვდა, ზოგი რამდენიმე გაქრა. შეიძლება თუ შემცირდება წითელი ნუსხის ჩამონათვალი. პროგრამა ეკომეტრი და ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი, მოგესალმებით, გამარჯობათ, მეგობრებო. დღეს კიდევ ერთხელ გვინდოდა მდინარე ვერეს მომავალზე ვესაუბრა. მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო შევცვალეთ თემა. თემა, რომელიც ძალიან აქტუალურია, იცით, თითქოს ერთ შეხედვით. მე რა თევზი, მაგრამ მე ვიცი, რომ ჩვენს რადიო მსმენელს ძალიან ბევრს აწუხებს ეს პრობლემა. და უნდა გვაწუხებდეს, იმიტომ რომ ეს დიდი, ეს არის ჩვენი სიმდიდრე, ჩვენი მდინარეების. არ ვიცი სამსახურებმა, რომლებიც უნდა მოსულიყვნენ მდინარე ვერეს შესახებ სასაუბროდ, უკვე შეთანხმებული ვიყავით, რამდენად გასამართლებელი მიზეზი გვითხრეს. მიზეზი ასეთია, რომ ჯერ გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს დასკვნა არ გამოუქვეყნებია, ეს გვითხრა სამინისტროს წარმომადგენლობამ, რომ მეცნიერთა ერთი ჯგუფი ისევ მუშაობს ხეობის შესწავლაზე და მათაც უარი გამოთქვეს დღეს სტუდიაში მოსვლაზე. არა, და ძალიან აქტუალური თემაა, რომ მერია მათაც უარი თქვეს მოსვლაზე, ისევ მსჯელობს შემოთავაზებულია რა პროექტია გაურკვეველი საბოლოო პროექტების ირგვლივ. დავალოდოთ ერთი ან კონკრეტულ გადაწყვეტილებას, იმედია ის ბიზნესმენები, ვის გვარიც მუსირებს ამ დღეებში მედიაში, ისინიც მოიცლიან ჩვენთვის, გაგვაგებინებენ რა ელოდება ამ მდინარეს, რომელიც ძალიან ჭირდება თბილისს, როგორც სავენტილაციო კორიდორი, როგორც სილამაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, გვჭირდება ნებისმიერ ჩვენთაგანს და ის უნდა იყოს ცოცხალი თავისი მთლიანი ეკოსისტემით. თბილისელებს უნდათ, რომ აღიდგინოს, აღდგეს ის რაღაც მომენტი, ის ჭალის ტყე, თუ აღიდგინა, თუ აქ ამა გარემოს უკვე ეს უნარი აღიდგინოს ისე თვითონ თავი, უნდა გაკეთდეს აქტიური რეკრეაციული ზონა, რომ უნდა შემცირდეს სხვადასხვა პროექტი, შეჩერდეს სხვადასხვა სახის პროექტი, გზის მშენებლობაზეც საკმაოდ ისეთი პასუხია გაურკვეველი. არსებობს ესეთი გამოთქმა, ჭალაში ჩიტი არ იშენებს ბუდეს. თქვენ წარმოგიდგენთ, ეს არ არის ისეთი ლამაზი იდიომატური გამოთქმა. მართლა არ იშენებს, არ იდებს ბუდეს ჩიტი, განაფრენი ფრინველებისთვისა ის თავშესაფარი. ასე რომ როგორი იქნება აი ამ რაგანაჩენს გამოუტანენ მდინარე ვერეს ამ მანქანებით სამსე გამონაბულ ქვიან გაურკვეველი მშენებლობით დაუშნოებულ ქალაქს, ამას გავიგებთ უახლოეს მომავალში. ქვეყანას იმდენი გარემოს დაცვითი პრობლემა აქვს, როგორც საერთოდ მსოფლიოს ყველა ქვეყანას, რომ თუნდაც მდინარე ვერეს მდგომარეობა გასაკეთებელია, მოსაგვარებელია. ჩვენ მხოლოდ ენერგორესურსებად მოვიაზრებთ მდინარეს, მდინარე კი შეიძლება მოკვდეს ამასობაში ძალიან ბევრი მდინარე რამდენიმე მიზეზით. ნაგავით ნარჩენით თქვენ ძალიან კარგად ხედავთ, მით უფრო ახლა რეკრეაციული სეზონია და ძალიან კარგად ხედავთ რა მდგომარეობაში საქართველოს მდინარეები, ნაგვით სავსე, რომელსაც ჩვენ ვყრით და უკანვე გვიბრუნებთ. და ვინ თევზაობს, რით თევზაობს, რანაირად თევზაობს, არის კი თევზი? აი ამ თემაზე, აი რატომ ვინ რით თევზაობს, რატომ გაქრა მდინარეებიდან კალმახი, იგნება თხრამული, ლოქო, აი ეს სახეობები, აი ამ თემაზე ვისაუბრებ დღეს გაცემის სტუმარი გახლავთ საქართველოს გაშვალ ტვით მეთევზეთა ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი შოთა ჯოხაძე. ეს ტერმინი გაშოლტვით ძალიან ახალია ქართულ ცნობიერებაში, მე მგონი ახალი დანერგილია, ამიტომ მოდით ბატონი შოთა გაქცემთ ამაზე პასუხს. ჩვენ კი ველოდებით თქვენ ზარს და პასუხს ინტერაქტივის კითხვაზე, რა უნდა გაკეთდეს ვერეს ხეობაში. ინტენსიური დატვირთვით აშენებული გასართობი ზონები, კაზინოები, კინოთეატრები, რაღაც რაღაცეები, რასაც საუბრობენ, თუ უნდა იყოს ეს რეკრეაციული ზონა. დაგვირეკეთ 2-40-11-42-42-92-92 და მოემზადეთ ეკო ვიქტორინისთვის პრიზი დააწესა კომპანია ბიოაგრო. ეს გახლავთ მცენარეთა მოვლისა და დაცვის საშუალებების მთელი პაკეტი, რომელიც მოგცემთ საშუალებას მოიყვანოთ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი, გააკეთოთ ბიომეურნეობა. და რატო ეს საჭირო, იცით, რომ ნებისმიერი ჩადის წყალში,
კლავს აი ეს საშუალებები, რა თქმა უნდა, მინერალური და ქიმიური სასუქები და მოვლის საშუალებები იმ მასას, რომელიც ჭირდება თევზს, კლავს მდინარეს. ამიტომ ეს ძალიან საჭიროა, ასე რომ მოემზადეთ კითხვისთვის, ჩვენ კი ახლა მე მგიდა კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი შეგახსენოთ, რომ აი ეს ყველაფერი, რასაც თქვენ პრიზად მიიღებთ, ხომ? ეს არის ქართული მეცნიერების გაკეთებული, ჩვენია, ქართულია. მოდი ჩვენ გავაკეთოთ სწორი არჩევანი მხოლოდ ქართულ პროდუქციაზე. გახსოვდეთ, თქვენს მიერ ქართულ პროდუქციაში გადახდილი თითოეული თეთრი ჩვენი ქვეყნის წარმოებისა და ეკონომიკის აღორძინებას ემსახურება. ხელს უწყობს თქვენივე თანამემამულეების დასაქმებას. ჩაქრე კოცონი. ნუ გადააგდე ბანთებულ სიგარეტს. ხანძარი. ანადგურებს ტყეებს და ქარსაცავს ზოლებს. ესე იგი, მე კიდევ შეგახსენებთ, ჩვენ გაცემის სტუმარი გახლავთ საქართველოს გაშლოთვით მეთევზეთა კლუბის პრეზიდენტი ბატონი შოთა ჯოხაძე. ბატონ შოთა, მე მაინტერესებს თქვენი შეხედულება. ჯერეთ ტერმინი რაღაც ახალია სივრცეში და ზოგადად რა მდგომარეობა მიქნებ? მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს მსმენელს. პირველ რიგში ახან ტერმინზე მკითხეთ, ამაზე გაგცემთ პასუხს. გაშლოთვით თევზაობა არის ქართული დასახელება, რომელიც მოდის უცხოური დასახელების პრინციპში ნაწილობრივ თარგმანია. ეს არის იგივე fly fishing ინგლისურად, როგორც რუსები ეძახიან ნახლისტ. ეს წმინდა სპორტული თევზაობის მიმართულება არის, რომელიც ეტაპობრივად ნელა-ნელა პოპულარული ხდება საქართველოში და ყოველდღიურად სიმართლე რომ გითხრათ, მეთევზეებს შორის უფრო იზრდება ინტერესი და ნელა-ნელა ჩვენი კლუბის წევრებიც მატულობენ, საკმაოდ ისეთ საინტერესო მიმართულებაა. საინტერესოა, ჩვენ ვიყურებენ კიდეც ინტერნეტით და ეს საინტერესო იქნება და მომავალ შეხვედრისთვის ეს კადრები წამოვიღოთ, რომ რადიო მსმენელმაც და მაყურებელმაც იცოდეთ ეს. დიდი სპორტული კი ბატონო. კარგით, გისმენთ. Ну, დავიწყებთ იქიდან, დინარეების მდგომარეობაზე. ესე რომ ვთქვათ, თევზის მცირე პოპულაციით, მოკლედ რომ ვთქვათ ორი სიტყვით, ფაქტიურად მიუახლოვდით კატასტროფულ ზღვარს, ეს ნიშნავს, რომ ძალიან შემცირებული არის თევზის რაოდენობა. ესე თუ გაგრძელდა და არავინ არაფერი იღონა, რა თქმა უნდა, ეს კატასტროფამდე მიგვიყვანს, იმიტომ რომ წყალი ვიცით, ყველა წყალში უნდა იყოს თევზი, წყალში უნდა იყოს ნადირი, წყალში უნდა იყოს ფრინველი. მარტივი ლოგიკაა. საქართველოს მოდით ერთ მცირე ამერიკელი ინდიელების ანდაზას მოვიყვან, რომელიც ამას წინათ ინტერნეტში შემთხვევით ნახე და საკმაოდ ისეთ საინტერესო სიტყვები არის. ესე იგი, წყე და ბუნება არ მიგვიღია ჩვენ შთამომავლობით, ის ვალა თავიღეთ ჩვენი შვილებისკენ. საკმაოდ ისეთ საინტერესო არის, დამაფიქრებელი არის და სწორი ანდაზა არის, ასე რომ ვთქვათ, ჩვენც ანალოგიურად თუ ამას მიუბაძავთ, ძალიან კარგი იქნება. სხვა ჩვენს ეკოლოგებს უყვართ ესეთი დაზეპირებული ფრაზები გვაქვს, რომ ჩვენ საჩუქრად მივიღეთ წინაპრებისგან და ვალი გვაქვს შვილების, ხო? უნდა დავუტოთ ეს რაღაც ისეთი პერაფრაზირებაა გაკეთებული. იცით რა, თქვენ დაახლოებით იცით ალბათ თებზაობთ ყველგან, მოდით ასე დავიწყოთ. აი დინამიკა როგორია? აი რომელი რეგიონია განსაკუთრებით ესეთი საშიშ და კატასტროფულ მდგომარეობაში? მე მაგალითად ინფორმაცია მაქვს, რომ რაჭაში მაგალითად გაქრა ასეთი ალბინოსი კალმახის სახეობა, რაჭის მდინარეები იყო თავის დროზე, ლეჩხუმშიც იყო ალბათ მდინარეების ბინადარია. აი რა მდგომარეობა, სად არის ყველაზე კატასტროფული მდგომარეობა? იცით როგორ არის, საკმაოდ რთული არის რომელიმე რეგიონის ან რომელიმე კონკრეტული მდინარის გამოყოფა. ჩვენ მეც და ჩემი კლუბის წევრებიც და ჩვენი მეგობრები სხვადასხვა კლუბებიდან, რა თქმა უნდა, ერთობლივად, როცა თავისუფალი დრო გვაქვს, დავდივართ. ეს ჩვენი ჰობიც არის, ეს ჩვენი ცხოვრების სტილიც არის. მდგომარეობა, რო ვთქვათ, რომ აი კატასტროფული რომელიღაცა კონკრეტული გამოყოფთ, ეს ალბათ რთული იქნება, იმიტომ რომ ერთი მეორეზე უარესი მდგომარეობა არის მდინარეებში. მე მახსოვს, მე ეხ პატარაობიდან თევზაობ, ალბათ 5-6 შეიძლება 7 წლის ასაკიდან. მაშინ არ იყო ნამდვილად ესეთი მდგომარეობა. ეს სავარაუდოდ გამოწვეული უნდა იყოს, როდესაც 90-იანებში მძიმე პერიოდი რო იყო, როდესაც უკვე ხალხი
არა თევზაობაზე, არამედ თევზის მოპოვებაზე იყო გადასული, ალბათ აქედან დაიწყო სავალალო მდგომარეობა. მაგრამ იცით როგორ არის, ჩვენთვის გარემოს დაცვის სამინისტროსთვის, ზოგადად მთავრობისთვის საჭიროა, რომ ძირეულად ჩავწვდეთ აი ამ საკითხს. მე მესმის, რომ დღეს არის ჯარიმა. ბრაკონიერულ კი, კანონმდებლობა ამხრივ-ნამდვილად. ბატონიშოთა, შემოვიყვანოთ რადიომსმენელი გეუბნება. გისმენთ? გისმენთ? ალო? ალო? დიახ. მოგესალმებით. გამარჯობა. თუ შეიძლება კითხვა მაქვს? დიახ. შეიძლება? კი ბატონო. დიახ. იცით, საინტერესოა ძალიან ეს გადაცემა. ხო და ეს გასაგებია, რომ გასულტვით თევზაობა თვითონ ტერმინი ყოფილა ინგლისურიდან ნათარგმნი, მაგრამ პრაქტიკულად აი რა განსხვავებაა თქვა ანკესით თევზაობასთან და ბადის თევზაობასთან? აი პრაქტიკულად თუ რა სხვაობა? მადლობ საინტერესო შეკითხვისთვის. კი ბატონო, თქვენ ისნებართვით გაგცემთ პასუხს. ანკესი თევზაობა არის გაშოლტი თევზაობა იგივე, უბრალოდ ნემსკავი არის ერთი ცალი გამოყენებული, ეს არის სპორტული ნემსკავი, ანუ ენა ესე რომ დავარქვათ გაუქმებული. სპორტული ნემსკავი მოგონილი არის სპეციალურად იმისთვის, როდესაც ჩვენ თევზაობ დაიჭირე გაუშვის პრინციპით, ანუ თევზაობთ არა იმიტომ, რომ თევზი ამოვიღოთ ბუნებიდან, მხოლოდ იმიტომ, რომ თევზი დავიჭიროთ, მასთან ფოტოსურათი გადავიღოთ, ის ფოტოსურათი ჩვენ კოლექციაში ჩავამატოთ და ის თევზი რა თქმა უნდა უსაფრთხოდ უნდა დავაბრუნოთ ბუნებაში. სწორედ ამისთვის არის სპორტული ნემსკავები შექმნილი, რომელიც საქართველოში ეტაპობრივად უკვე პოპულარული ხდება. რაც შეეხება ბადის თევზაობას, მოდით ესე ვთქვათ, კანონმდებლობით აკრძალული არის მცირე ზომის დიამეტრის ბადის გამოყენება, ეს არ უნდა იყოს 2 სანტიმეტრზე ქვევით. ანკესი თევზაობა ხდება ჩვეულებრივ ამინში, როდესაც წყალი გამჭვირვალობით გამოირჩევა და ბადის თევზაობა ძირითადად ხდება, როდესაც წყალი უკვე ამღრეული არის. როდესაც თევზი უკვე გასაქცევს ეძებს, ესე რომ ვთქვათ, სუფთა წყალში უნდა გავიდეს და ამ დროს იჭირება ბადის თევზი. განსხვავება ის არის, რომ ანკესი თევზაობა და სპორტული თევზაობა ზოგადად ეს დაიჭირე გაუშვის პრინციპი, რომელიც უფრო პოპულარული ხდება ნელა-ნელა საქართველოში, ეს მიზნად ისახავს თევზის დაჭერას და ისევ განშვებას. რა თქმა უნდა, მე პირადად არ მინახია, როდესაც ადამიანი ბადით იჭერს თევზს და შემდგომ უკვე უშვებდეს. ყოველ შემთხვევაში მე არ მინახია, შესაძლო არის სადმე ვინმე ასე იქცეოდეს. მარტო ბადით არ თევზაობენ, მთელი ყველაზე დიდი პრობლემა ეს არის, რომ მარტო ბადით არ თევზაობენ და არც ანკესით. კი ბატონო, საშუალებით ვინ რითი თევზაობს? მოდით, ძალიან დიდი მადლობა ამ შესანიშნავი კითხვის დამასწრო ქალბატონმა, გავაგრძელოთ მაშინ, ვინ რითი თევზაობს? საქართველო როგორც წესი გამოირჩევა თევზაობის სხვადასხვა მიმართულებით, ამას მე უფრო თევზის მოპოვებას დავარქმევდი. თევზაობენ ნებისმიერი საშუალებით, უბრალოდ თევზს მოიპოვებენ ნებისმიერი საშუალებით, ერთად შეიძლება. ეს არის ელექტრო აპარატი, ეგრეთ წოდებული, რომელიც შოკის მეშვეობით ასე ვთქვათ, ანადგურებს თევზს, არა მარტო თევზს, თევზი რომელიც შოკური მდგომარეობიდან თავს მოახერხებს, თავს დაახცევს, ასე ვთქვათ, მდინარეში გააგრძელებს ცხოვრებას, ის თევზი აღარ მრავლდება, პლუს ამას ელექტროშოკი ანადგურებს რაღაც გარკვეული მანძილის განმავლობაში თევზს, მაგრამ ბევრად, ალბათ უფრო 10-ჯერ მეტი მანძილის რადიუსში სპობს წყლის მწერებს, ლიფსიტებს და ასე შემდეგ. Ну, რა თქმა უნდა, ეს აქტუალური სახეობა კი ბატონო არის დღესდღეობით დაახლოებით, თუ სწორად მეშლება, თუ არ მეშლება და სწორად მახსოვს, მაქსიმალური ჯარიმა ამაზე არის 4000 ლარი, მაგრამ საკითხი არის ცოტა სხვა კუთხით დასასმელი. დავიჭრეთ ბრაკონიერი, კი ბატონო. გადავახტევინეთ ჯარიმა 4000 ლარი, კი ბატონო, მაგრამ ბრაკონიერი ამ ჯარიმას საიდან იხდის? აი საინტერესოა, როგორი ხდიან ამას? მიტრიალდება მეორე დღეს. ისე პიროვნება, კი, იცერდი თევზაობით ის ისევ თევზით გადაიღო. ამას აპირებს, ხო? ისევ თევზით აპირებს ამის გამო. ამიტომ საჭირო არის სახელმწიფომ სხვა კუთხით შეხედოს. პირველ რიგში საინტერესო არის თევზი ადმიდის ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ელექტროშოკით ნაკლებად სპობენ თევზს მხოლოდ თავიანთი სუფრის და კომფორტისთვის, თუმცა ასეთებიც ხშირი არის. ძირითადი პრობლემა ალბათ უნდა დავიწყოთ იქიდან, რომ არის ბრაკონიერები, რომელსაც დღეს თევზის ბაზარი უკავიათ.
ეს ყველა ძალიან კარგად ის. იცით როგორ არის? ორი ორგანოები წარმოადგენენმაც, ბაზრის წარმოადგენენ, საიდან მოდის ეს? აა, საიდან მოდის და ეს დაიწყო, როგორც გითხარით 90-იანებიდან და დღემდე რატომღაც ვერ მოხერხდა ძირეული ამ პრობლემის შეცვლა. მართალია დღეს ჩვენ წინაკვირას ვიხილეთ გარემოს დაცვის მინისტრი ბატონი გიგლა, რომელმაც გააფორმა მემორანდუმი სამ სამინისტროს შორის. ეკონომიკის მინისტრი იყო, შინაგან საქმეთა მინისტრი იყო და ბატონ გიგლა აგულაშვილი გარემოს დაცვის სამინისტროდან. ეს მეთევზეთა საერთაშორისო დღის ეს იყო მანამდე. დღემდე იყო ეს შეხვედრა და ბატონო, ეხა პიროვნება, რომელმაც მოისმინა ეს და დაუფიქრდა, რაც ნიშნავს ასეთი მემორანდუმის გაკეთება და რას ემსახურება, ის აუცილებლად მიხვდებოდა ერთ ფაქტს, რომ როდესაც გარემოს დაცვა აკავებს ბრაკონიერს, მან მისი პრეროგატივა არის, მისი იურისდიქცია ქცელდება კონკრეტულ ფაქტზე. მან ფაქტზე უნდა დაიჭიროს. გარემოს დაცვას არ აქვს მითუმეტე ზედამხედველობის სამსახურს მისი უფლება, რომ პიროვნება დააკავოს თევზის გაყიდვის ფაქტზე. სწორედ სხვა სამსახურებმა უნდა გააკეთონ ეს. კი ბატონო, რა თქმა უნდა. სწორედ ამას ემსახურება ეს მემორანდუმი, რასაც ნამდვილად მივესალმებით, ყველა მეთევზე და ის მოუთმენი ველოდებოდით, ასე ვთქვათ, ასეთ გადაწყვეტილებას. ჩვენ კლუბს და არა მარტო ჩვენ კლუბს გვაქვს საკმაოდ ჭიდრო ურთიერთობა სამინისტროსთან, კონკრეტულად ამ პრობლემის გადაჭრის მიზნითაც, ასევე გვაქვს ჩვენ საკმაოდ ჭიდრი თანამშრომლობა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, ზუსტად ანალოგიურად ამ პრობლემის გადასაწყვეტად, მაგრამ თუ ეს საჯარიმო სანქციები, რომელიც ფაქტიურად არ მუშაობს, და ამას ჩვენ უკვე დავრწმუნდით, ეს სანამ არ იქნება გამოხედული. ხო, ერთეული შემთხვევაა იმ დღიდან, იმის რაც ეს და სანქციები დაწესდა. ძალიან ცოტაა, იცით, მიხვდათ იმ სამინისტრო ხშირად აქვეყნებს ამ ინფორმაციას, გნებავთ ზღვაზე კანონმდებლობასთან, გნებავთ ბრაკონიერებს. ნებისმიერ ადგილზე, სადაც წყალი არის, თევზი მოიპოვება მასობრივად უკანონო გზით. ამისთვის, რა თქმა უნდა, საჭირო არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩართულობა, მაგრამ ეს ჩემი აზრი არის, შესაძლებელი არის რაღაც იურიდიულად არ იყოს გამართული, მაგრამ თქვენ უნდა იცოდეთ, თქვენ საქმეს იცნობთ და ამ შემთხვევაში მექანიზმი როგორი უნდა იყოს დაცვის, ალბათ თქვენ უნდა შემოგთავაზოთ უშუალოდ მეთევზეებმა, ხო? კი ბატონო, სწორი შემთხვევა. შეთავაზოთ გარემოს დაცვის სამინისტროს. კი ბატონო, ზუსტად ამიტომაც ჩვენ თანამშრომლობთ სამინისტროსთან, ალბათ კვირაში ორჯერ მაინც გვაქვს ხოლმე შეხვედრა, მაგრამ ამ ეტაპზე თავარი საკითხი და გადასაწყვეტი არის ის, მძიმე ბრაკონიერობა, რაც არის აფეთქება მდინარის, მოწამლა, დენის აპარატი თევზაობა და ასე შემდეგ. ეხლა ბარბაროსობის დონემდე მიდის. იცით რა, მოდით რადიოსმენელებს უთხრათ, რა შედეგები მოაქვთ. აი დენით აფეთქება რას ნიშნავს? გნებავთ ასე ქლორი, რა მუსირებს ახლა ქლორი? ეს შედის საწამ მომწამლავ ნივთიერებებში. ასეთი რაღაცები შემთხვევებიც ბევრია და კი ბატონო, ბევრია. ის თევზი ვარ გამერე უკაცრავად. ვერ გეტყვით, არასდროს არ მიჭამია მე ასეთი თევზი, მაგრამ ეს თვითონ მომხმარებელმა უნდა გადახედოს. რას ყიდულობს, როგორი მოპოვებული გზით არის? კი, მაგრამ როგორ უნდა მიხვდეს ეს? ნუ, უბრალოდ ალბათ თავი უნდა შეიკავონ, ალბათ ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ასეთი თევზის ყიდვისგან, მაგრამ ნუ ეს ცოტა ისეთ სათქმელია, რასაც რა თქმა უნდა შედეგი არ მოყვება. თუ ბრაკონიერობა, ესეთი მე რაც გითხარით, ბარბაროსული ბრაკონიერობა გახდება კრიმინალური დანაშაული, ეს ამაზე არ იქნება არანაირი ჯარიმა გათვალისწინებული. ეს იქნება მკაცრად სისხლის სამართლის კოდექსით დასჯადი. ეს რა თქმა უნდა ამ ფაქტს შეამცირებს. აა, ესეთი ბრაკონიერი, ესე რომ თქვა, ჩვენ მეთევზეებს გვიყვარს ათი ტერმინი. ბრაკონიერის შვილი ყოველთვის გამოდის ბრაკონიერი. უმეტე შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში. ამიტომ ძირეულად საბრძოლველი არის ამაზე. ამაზე მზაობა გვაქვს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, ეს კონსულტაციები გვაქვს ჩვენ ამასთან დაკავშირებით, რომ თუ ეს არ შეიცვალა, ეს ეკოლოგიურ კატასტროფამდე მიგვიყვანს, რა თქმა უნდა. თუ უკვე არ არის, იმიტომ რომ მთელი მდინარეების ბიოცენოზი ინებავთ აი ამ საშუალებით. მე ხა სტატისტიკა ზუსტი არ არსებობდა, მაგრამ დავთ სამინისტროს აი იმ წყალმცენერებსაც ანადგურებს ეს ყველაფერი, რომელიც თევზს ჭირდება და აღმოჩნდა, რომ კატასტროფის ზღვრამდეა უკვე მისული ბევრი სახეობები, მათ შორის იგივე კალმახი. კი ბატონო, როდესაც დინარი იწამლება, ბრაკონიერები ამხერხით მოიპოვებენ რაღაც მანძილზე იმ თევზს. ქვევით დინების ქვედა მხარეს დახვდებიან ბაზები. მაგრამ ამას ხო დიდი არეალია, ქლორი ეს მძიმე ტოქსიკური. კი ბატონო, ის ხო აგრძელებს დინარში, სანამ ბოლომდე არ გაზავდება, ალბათ ზუსტად ვერ გეტყვით, ალბათ სპეციალისტმა უნდა თქვას. ეს რამდენი კემოლოგია. კი ბატონო.
აი ზუსტად ეს არის კატასტროფა, ესე იგი ეს ადამიანები იყენებენ ბარბაროსულ მეთოდებს იმისთვის, რომ რაღაც ან შემოსავლის წყაროდ გაიხადონ, ან უბრალოდ საღამოს მეგობრების წრეში დაჭნენ და საქართველოს სადღეგრძელოსთან ერთად ასეთი ქერძით დააგემოვნონ. აი ეს არის დანაშაული და ეს ნამდვილად უნდა იყოს და სავარაუდოდ მეთევზეების 95% დაეთანხმება ამას. ეს უნდა იყოს კრიმინალი. ასეთი ხალხი უნდა იყოს დროებით გაცილებული საზოგადოებიდან. სხვა შემთხვევაში ჩვენ რაც არ უნდა ვიხონოთ, როგორც არ უნდა მოვამრავლოთ თევზი, ეს იქნება მხოლოდ ბრაკონიერების უფრაზე კიდევ დამატებითი რაოდენობის თევზი. იცით რა, ვინ თევზაობს, ეს დავშოთ ვიღაცაშია, მოდით ასე ვთქვათ რა, ვიღაცას ტრადიცია აქვს იმით რომ თევზაობს, თუმცა აი მე ზღვაზეც ვიცი ვინ თევზაობს, არა შავი ზღვის სანაპიროზე, ისინი ასეთი მეთოდებით არის თევზაობენ, მათ იციან თევზაობის ხიბლი რა არის, იცით და სახში მიტანილი თევზი როგორი უნდა იყოს, ესეც იციან. ანკესი თევზაობა უკაცრავად. აი ვინ თევზაობს, ხო ჩვენს ერთი ფაქტი რომელიც ერთ შეხვედრაზე ოფიციალურმა პირმა გუშინაც აღნიშნა, მოსახლეობა იცავს თვითონ თავიანთ მდინარეებს. რაჭაში არის ამის თანაშემთხვევები, მე ვიცი ნამდვილად, რომ ვინც დავინახავთ რაჭის, სადაც შედარებით ბევრია მოსახლეობა დარჩენილი, ვისაც დავინახავთ, რომ ასეთი მეთოდებით თევზაობ, ჩვენ თვითონ დავიჭერთ და მოვოლით. სვანეთშიც ყოფილა ასეთი შემთხვევა, ძირითადად სამართალდამცავი ორგანოების და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, ეს რამდენიმე წლის წინ იყო თურმე, რომ დაიჭირეს პოლიციელი ორი სვანეთში მაგალითად, შეუკრეს ხელფეხი და პოლიციას ჩააბარეს ეს ორი, იმიტომ რომ თევზაობდა რაღაც აკრძალული მეთოდებით. იცით რა, აი ეს რანაირად უნდა მოგვარც, ჩვენ ხო მუდმივ მონიტორინგს ვერ ჩავატარებთ, არა გვაქვს არც სამეცნიერო შესაძლებლობები და ეს ძალიან ძვირი ჯდება ალბათ. კი ბატონო, კეთახმებით, რომ ამას საკმაოდ ისეთ სერიოზული დაფინანსება ჭირდება, რომელიც ამ ეტაპზე ალბათ ცოტა ისეთ მდიდარ და დიდ ქვეყნებში ხორციელდება და მიღწიოლოგები საკმაოდ ისეთ დიდ დაფინანსებას პოულობენ სხვა ქვეყნებში, მაგრამ ასეთი კუთხით უნდა მეუდგეთ ჩვენ, როდესაც აი ეს პოლიციელი დააპატიმრეს ასე რომ ვთქვათ ადგილობრივებმა და მოქალაქეებმა, რასაც მივესალმები და უღრმეს მადლობას გადავხდი ამისათვის, კარგი და ნამდვილი საქციელი იყო, ნამდვილი ქართული მსგავსი პიროვნებები მეორედ ვეღარ გაბედავენ იმ რეგიონში თევზაობას. სხვათაშორის ბოლო პერიოდში საკმაოდ გახშირდა მოსახლეობის მხრიდან მდინარეების დაცვის ფაქტები. მართლა გამოდიან, ამოწმებენ ვინ თევზაობს, რა საშუალებით თევზაობენ, მაგრამ ჩვეულებრივი მოსახლეობა დღისით მუშაობს, რა თქმა უნდა, შესაძლოა დილას გავიდეს, ნუ ღამე ყველას ძინავს, ასე რომ ვთქვა. და თევზისთვის ყველაზე კარგი დრო 5:00-დან 4:00-ამდე იწყება, მე როგორც ვიცი. რა თქმა უნდა, აი სწორედ ამ ახალი მემორანდუმის ფარგლებში, ესე რომ ვთქვა, გარემოს დაცვას არ ყავს იმდენი ეკიპაჟი, რომ სრული პატრულირება მოახდინონ ყველა ტერიტორიის. ფიზიკურად შეუძლებელი იქნება ერთი სამინისტროს ძალებით. პლუს ამას მარტო თევზაობა და მარტო ნადირობა არ არის. აქ არის უკანონო ხეტყის ჭრა, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანი არის და შესაბამისად, ნუ გარემოს ზედამხედველობის სამსახური აი ცოტა ისეთ გარდადერბენის მდგომარეობაში არის, მაგრამ ახალი მემორანდუმით თუ ეს სამი სამინისტრო გაერთიანება, ეს ნიშნავს, რომ ცხელი ხაზი, გარემოს დაცვის ცხელი ხაზი ავტომატურად გადავა 112-ზე, რომელი ნომერიც ყველამიც ის, იმიტომ რომ ბევრი მეთევზი არის, ვინც არ იცის გარემოს დაცვის ზედამხედველობის ცხელი ხაზის ნომერი. ნაკლები შეტყობინებები შედის, ასე რომ ვთქვათ, ნუ ამას შესაძლოა გარკვეული მიზეზებიც ჰქონდეს. როდესაც ცხელხაზე შევა, ამ დროს რეაგირებას მოახდენს უახლოესი ეკიპაჟი, როგორც მე მოვისმინე ტელევიზორში. უახლოესი ეკიპაჟი ეს იქნება შესაბამისად, შესაძლოა იყოს პატრული, შესაძლოა იყოს გარემოს ზედამხედველობის. ორივესთვის იქნება ეს ნებადართული რეაგირება. რომ ბატონო, სწორედ ასეთ შეთანხმებულ მუშაობას ასე ვთქვათ, აანონსებს გარემოს დაცვის სამინისტრო. სწორედ ეს იქნება, რომ გავა პატრული პირობითად ადგილზე, მოხდება ალბათ შეჩერება, ნუ დაკავებას ვერ მოახდენ. თუ ეს იქნება დენის აპარატით, აფეთქებით, დაქლორვით, მოწამლით და ასე შემდეგ, და ეს თუ რა თქმა უნდა ეს კანონში შევა, რომ ეს გახდება კრიმინალი, პოლიციას აღარ დაჭირდება არანაირი გარემოს ზედამხედველობის თანდასწრება, პირდაპირ შეუძლია დააპატიმროს. თუ არის ეს რაღაც აკრძალული მეთოდი თევზაობა, რომელიც ასე რომ ვთქვათ, მცირე შედარებით მცირე დარღვევას წარმოადგენს, ამ შემთხვევაში დააუკავშირდებიან შესაბამის სტრუქტურას, დაელოდებიან და გადასცემენ უკვე ამ წესის დამხობს.
უკაცრავად ბატონშოთა რა მაინტერესებს ძიათ დავშოთ საწარმოს მიერ დაბინძურების ჩაღრის გნებავთ იგივე ნახერხის ჩაღრის სახერხებია მოგეხსენება და ბორჯომის ხეობაშიც ეს პრობლემა ყოველთვის იყო ნახერხის ჩაღრა არანაკლებად აბინძურებს მდინარის ბიოცენოს ხო სპობს პირდაპირ აი ამ შემთხვევაში იმუშავებს ეს ხელშეკრულება 112-ზე შეუძლია დარეკოს მაგალითად მდინარის ხო გუჯარულას ხეობაში მაგალითად ცხოვრება რომ საწარმო ჩაყარა ნახერხი კი ბატონო, რა თქმა უნდა, შესაძლებელი არის, თუმცა ჩემი მხრიდან ცოტა არაკომპეტენტური არ მინდა რომ გამოვიდეს, მაგრამ ხელი ხაზის სწორედ მაგისთვის არის, რომ საზოგადოების ჩართულობისთვის და მოგვიწოდებენ, რომ მაქსიმალურად უნდა ვიყოთ ჩართულები, როდესაც დავინახოთ დინარის დაბინძურების ფაქტს, რა თქმა უნდა შევატყობინოთ, როდესაც რაიმე საყოფა ცხოვრებო ან რაიმე ნარჩენებს ყრიან დინარიში, ეს უნდა დავაფიქსიროთ აუცილებლად, იმიტომ რომ თავი არის საზოგადოებას ესმოდეს, რომ ეს მდინარეები ე და ფრინველი და თევზები და ცხოველები არ არის ვინმე საკუთრებული ეს არის ყველა ჩვენი შვილებისთვის კეთდება ეს და ამაში მე არაფერ დასაძრახს პრინციპში ვერ დავინახავდი ასე რომ მოუწოდე საზოგადოებას იყოს მაქსიმალურად ჩართული მსმენელია ხაზე გისმენთ ალო ეთერში ვარ დიახ გისმენთ გურიდან ჯევანდოვი ძე კი ბატონო ანაჩი მეყავი დღეს მე მუშაობა შემეძლო მუშები დავიქირავე და მე დინარის პირას დავდო სუსტი რო დავასული გავიდე ეს რომ დაწდიან ეს მეტევზე საეჭოდ მე ჩემ რაღაც ისეთი რაღაცები გონენ ხალხზე გადაგდებული და საჭიროა რომ ყოველდღურად ჩამოიაროს რაღაცა უნდა შეამოწეს ეს ხალხია ვინა და რა არის და ბუნება მე ძალიან მიყვარს სოფელში დაებადე და აქ ცხოვრობ და ახლა ჩემი საყლის აერნიდან გავცკერი სივცეს ხო და ხშირი კონტროლია საჭირო ხო და ახლა დინამიტი საფეთქება და მოწავლის შეფთქები არ არის მაგრამ აიც ყურადღება უნდა და გაფრთხილება უნდა ფლორას და ფაუნას ხო ბუნება ჩვენი დედაა და ხო და აი მეაქციო ყურადღება რომ ჩამოიარო ხშირად გააკონტროლო დინარის სანაპიროები ჩემი თქმა ეს დაზიც ასეთია რომ ქეზიც უნდა იყოს ნადირის და ფრინველის ბუნებაში ყველაფერი უნდა იყოს რომ არ მოკვდეს ბუნება და ცოცხალი იყოს ფერტა დაგლოცოთ და ერთად დიდი მადლობა თქვენც იგივეს გისურვებთ პოზიცია არის არაჩვეულებრივი რა თქმა უნდა სწორი პოზიცია არის ნამდვილი ქართველის პოზიცია არის უბრალოდ მცირე შესწორებასავით გავაკეთებდი რომ სანამ მოხდება რაღაცა რეორგანიზაცია და ეს რეფორმის შედეგები სანამ დაიწყება მანამდე ჩვენ ყველა ვართ ამ ყველაფრის დამცველი იმიტომ რომ ჩვენ როდესაც ნახულობთ ამ ფაქტს, ხელი არ უნდა ჩავიქნიოთ და არ უნდა ვთქვათ, რომ აი ვინც ამაში ხელფას იღებს, მოდი იმან აკონტროლოს. არასწორი შეფასებაა. მოდი ჩვენ თვითონაც შევარდოთ. დავინახავთ, არსებობს ხა მობილური საშუალება ყველას გვაქვს, იშვიათად საქართველოს ესეთი ადგილები, სადაც ეს საშუალება არ იჭერს, ნუ ალბათ სადღაც და ცოტა მაღლობზე, მაგრამ უნდა შევატყობინოთ, უნდა ვიაქტიუროთ. ჩვენ თვითონვე თუ არ დავიწყეთ, ჩვენ ვთქვათ ესე, მოდით გამოვაცოცხლოთ. მთავრობა და მაქსიმალურად მაქსიმალური ის სარგებელი მოითხოვოთ. ჩვენი სარგებელი არის, რომ რა თქმა უნდა, ზედამხედველობაც პოლიციაც იქნება მაქსიმალურად აქტიური და თითოეულ შესულ შეტყობინებაზე, როცა მოყვება რეაგირება. მე რა უკვე რა თქმა უნდა, ეს რეალურად შეცვლის საკითხს. სულ რომ ტელევიზიით გამოვაცხადოთ 10-ოდე ფაქტი ბრაკონიერების დაკავების, ეს ნამდვილად შეამცირებს ხვალდაზე კიდევ ბრაკონიერობის გაგრძელებას. ამიტომ, როდესაც ბრაკონიერი ვერ ხედავს ამას, რა თქმა უნდა ის ადგება და საკმაოდ ესეთი ისო და დანარნარებენ დინარეებზე, სადაც გაუხარდებათ. იცით რა, აი თითქმის შეუძლებელია მე მეთევზეებს ველაპარაკი, რომელსაც სტუმრები ყავდათ, იცით ჩამყარლია. მთელი საქართველოს დინარეები მოვიარეთო, თევზი აღარ არის, აღარც მესხეთში, რომელიც განთქმული იყო. რაჭაში, ლეჩხუმში, ალაზანზე, სადღა ლოქო მითხრეს, ალაზნის ლოქო, ისე და გამიკვირდა. ხრამულზე რო ჩახვიდე და ხრამზე რო ჩახვიდე ხრამული, დინარები დაყოფილი აქვს თო იქ თურმე და იქ იმ ზონაში ვინ შევარ, არ შევარ რაღაც იცით თუ მე უბრალოდ სისტემას ვერ მივხვდი და სისტემას ვერ მივხვდი. ასეთ რაღაც, ასე თუმცა დადასტურებული ფაქტი ნამდვილად არ ამაქვს მე პირადად არ მინახავს. არც მე არ მინახავს. სმენელია კიდევ შემოვიყვა, რომ ჩემთვის მოიწეს მოულოდნელი იყო და ხრამული თუ ხრამში აღარ არის, იცით და ის ბიოცენოზიც აღარ არის, რომელიც ხრამულს უხდება მოხარშვის პროცესში, იქ იმდენი ისეთ გემრიელი თევზი იყო. აი
მცენარეს ურევდნენ მოხარშვის დროს, რომელიც ფერს და არომატს აძლევდა ხრამულს. მე ვერ წარმომიდგენია, ხო ლოქორო აღარ არის, ჩემს კახელისთვის კალაზნის ლოქორო, რაღაც ვერ წარმომიდგენია, რომ აღარ არის და თქვენ წარმოგიდგენთ მდინარე ჯონოურაზე, იქ ცხენის წყალზე, სადაც რაჭა ლეჩხუმი მიჩეული იყო, კალმახს, აი ახლა კალმახსაც ვისაუბროთ რა მდგომარეობა. სმენელი შემოვიყვანოთ, გისმენთ. ალო. დიახ. გაბატონო, შეიძლება შეკითხვა, აი რა მინდა ეცი? არის ასეთი დებულება, რომ რეინჯერების სისტემა უნდა შემოვიდეს და შემოსულიც არის რა თქმა უნდა, მაგრამ აი ამ რეინჯერებს რომ დაევალოთ, დინარის სიგრძე გაწიე, გამოწიე, ყველა მიქცეს თავის სოფლის დინარის სიგრძე. ეს დინარის სიგრძე ამ რეინჯერებს რომ გადაუმლაწილდეთ და ეს დამატებითი სამუშაო კი იქნება რეინჯერებს, მაგრამ ფული გადაუხადე რა. რეინჯერის მიხედავს იმ დღესაც მიხედავს ამ დინარის პირს აკალაპოს აყვება დღეში ერთხელ მაინც. Ну, вот ორჯერ მაინც ხო შეამჩნევს, შეამჩნევს არა ამ კი ბატონო. ბრაკონიერებას. მართალი ჯანდებით, მაგრამ ეს სისტემაში უნდა მოვიდეს, თორე ახლა კი ბატონო, დღეს წავიდა ზეგ მე ერთი კვირის შემდეგ ვიაროთ ეგრე არ გამო, აი უნდა სისტემაში ჩადდეს ეს, თორე მადლობ დღეს არ იქნება და თეზის არ იქნება. მადლობთ შეკითხვისთვის, თქვენის ნებართვით გამოეხმაურები ამ პატიოსანკაც. რა თქმა უნდა, ეს კარგი იქნება რეინჯერების სისტემა, მაგრამ არადღესაც ამაზღაურებაზე ბიუჯეტის გაზრდაზე არის ლაპარაკი, ცოტა ისეთი საკითხი არის, იმიტომ რომ ეს შესაძლოა არის სამომავლოდ დაინერგოს. ამიტომ ყველაზე მარტივი და სწრაფი გადაწყვეტილება ჩემი მხრიდან, რაც ეხთავს ნებას მიცემდა რეკომენდაციის სახით, აგერამ პატონს ვეთქვი, რომ ყველა თავის რაიონში, ყველა თავის მდინარეში, რომელიც რა თქმა უნდა ხშირად სოფელმაც უნდა მიხედოს. აუცილებელია, იმიტომ რომ რეინჯერიც ადგილობრივი იქნება და მასაც ისე შეეშინდება, მოერიდება მის თანასოფლელის, ასე ვთქვათ, დაჭერა როგორც ხვას. ეთუ კი სოფელში 5-6 კაცი ეტყვის იმას, რომ ეს არ უნდა გააკეთვის, ვეღარ შეიძლება. მე ასე მგონია. კი, უნდა იყოს მცველი, ნამდვილად უნდა იყოს ამბატონს ეთანხმები. უბრალოდ სანამ ეს ყველაფერი მოხდება, ჩვენ ხო არ დავველოდებით ამას ყველაფერს. ამიტომ ჩვენ თვითონ უნდა დავიცოთ. სვენელი კიდევ შემოვიყვანოთ და მე გავაგრძელოთ კალმახის ბედიღვალი, მაინტერესებს მე როგორც ვიცი თქვენ ფორეჯებიანი კალმახის აღდგენის პროცესზე მუშაობთ, გისმენთ? კალბატონ ბარბარე. დიახ. გაკვირებას იწვევს, როგორ შეიძლება შემცირდეს თევზის რაოდენობა, როცა ერთ მოკვირთე თევზს შეუძლია 1000 თევზი მოამრავლოს. ეს იმას ნიშნავს, რომ კვირითოვას არაცლიან თევზს და თევზაობენ და იმიტომ ისმობა, თორე როგორ შეიძლება თევზის რაოდენობა შემცირდეს? თავისი ძროები აქვს თევზს. მართალი ძანდებით კი ბატონო. თუ ჩვენ მაქსიმალურად დავიცავთ და ესეთ პერიოდებში მით უმეტეს საკმაოდ განკაცრებული იქნება, რა თქმა უნდა ეს რამოდენიმე წელიწადში თევზი თავისთავად აღედგენს. თავარი არის ეს ბარბაროსობა არ უნდა გამოვიყენოთ, მაგრამ ერთ მცირე იმასაც გავაკეთებ, რომელიც აგერ ცოტა ხნის წინ ჩემმა მეგობარმა კარპის სათევზაო კლუბიდან გამიზიარა, ესე რომ ვთქვათ, რომ მართალი არის ანკესით არ არის აკრძალვა თევზაობაზე არც ქვირითობის პერიოდში, ეს სპორტულ სამყაროს ეხება, მაგრამ არის ხოლმე მომენტები, მეც გამიკია, რომ ერთ პიროვნებას ერთი ანკესით შეუძლია დაიჭიროს 50, ну თქვათ 70 თევზი. გაჩნია დროს ალბათ. ესეც არ უნდა იყოს, კი ბატონო. ესეც არ უნდა იყოს. ესეც ლიმიტირებული უნდა იყოს, იმიტომ რომ აი ზომის ფარგლებში ვითევზაოთ, კი ბატონო, დავიჭირეთ საჭმელად, არ არის აკრძალული, არც არავინ არ ძრახავს, არც არავინ არ უშლის, მაგრამ მოდით ის თევზით ზომიერად სახში, რომ მაქსიმალურად თითოეულმა ჩვენთაგანმა მცირე წვლილი თითო თევზის გაშვებით მაინც შევიტანოთ. და კიდევ ის რა, ჩვენ ახლა ეკო ვიქტორინა გვაქვს, მოდი კითხვას დავსვამ. და მე რა გავაგზავნოთ კალმახზე, ძალიან მომეწონა ეს თქვენი რამ მდგომარეობაში ეს ფორეჯებიანი ულამაზესი გემრიელისი კალმახი, მე დიდი მოყვარული გახლავარ თევზის და თან ლამაზები არიან და ჭირდება ძალიან. ეკო ვიქტორინის დრო. ეკო ვიქტორინა, შანსი ეკომეტრისგან. შევინარჩუნოთ ნიადაგები და გავაუმჯობესოთ სიცოცხლე მთელ პლანეტაზე. შემოგვიერთდით. ერთად შევქმნათ ჯანმრთელი გარემო მომავალი თაობისთვის.
გაიხსენეთ ცნობილი ქართველი მეცნიერი, ქართული ჰიდროლოგიის ფუძემდებელი, რომელსაც ეკუთვნის მთელი რიგი გამოკვლევები ჰიდროლოგიის დარგში, მათ შორის მდინარეების წყლით შევსების პროცესის მოდელირების შესწავლა. ბევრი მდინარისთვის გააკეთა ეს, მაგალითად ენგურისთვის, მანამ ენგურხეს მშენებლობამდე ეს მოდელირების იყო ეს, რომელიც ჭირდება ყველა დიდ პროექტს, მოდელირება, რაზეც ჩვენ თუნდაც იგივე ვერეს ხეობასთან მიმართებაში ვსაუბრობდით წინა გადაცემებში. შინვალხესისთვის, ალაზნის სარწყავი არხისთვის, სომხეთისა და საერთოდ რუსეთის დიდი მდინარისთვის. მისი ინიციატივით დამონტაჟდა ჰიდრომეტეოროლოგიური სამეცნიერო ცენტრი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რომელიც ახლახანს გაანადგურა მდინარე ვერემ. აი ამ დიდი მეცნიერის აზრით, კიდევ ერთი შესაძლებელი, მან ძალიან დიდი თანადგომა გაუკეთა ამ იდეას, რომ კოლხეთის დაშრობის შედეგად საქართველოში შეუძლებელი გახდება კლიმატის ცვლილების პროგნოზირება. დაიბადა ლეჩხუბში, სოფელ ცხოკურში, გარდაიცვალა 1999 წელს, დაგვირეკეთა 2:40, 91, 92, 2:40, 92, 92. და მსმენელია ეთერში, მოუსმინოთ, გისმენთ. ალო. დიახ. გამარჯობა. გამარჯობა. მე და პირველ საკითხს შეეხეთ, რა თქმა უნდა. აი ახლა მე ბორჯომის ხეობიდან გახლავართ და ხალხაზე აი ბორჯომურას ვეძახია. იქ სავსე იყო, აი ფოროჯიანი კალმახის ქორო ახსენეთ, დღეს ნასახიც აღარა. იმიტომ რომ ის მოიწამლა 60-იან წლებში, როდესაც ლაფანჭამია დაერია წესსა და იქ შეასხეს სალიარკათა რაღაც უბედურობა ამ ხერხებს ჩაყარეს შემდგომერე. ეს სადაქია კასერები დახსნესა და წყალმა წაიღო და წალეკა ცერზე. ეხლა მე ვარ საკითხი. აი წებებზე როგორ არის საკითხი? აი ბორჯომის ხეობაში რომ ტაბაწყურის მასო რომ ეძახია. უამაზეს. კარგად იცით. ლაჟვარდოვანი თე ეხ როგორ არის? სიგრძით. მე მგონი 70 მეტრამდე და სიგრძით 40 მეტრამდე და უამრავი კალმახი იყო იქ. დღეს ეს ტბა სომხი მოქალაქის ხელშია, თუმცა შეუცხიდია, როგორც ახლა ამასთანაც ასავალ ბიზნესმენს. ის ეკუთვნის ტაბაწყური, აი შედი სათაური და მეტად ქიმიური საკითხი იყო დასმული, რომ თურმე ეს პიროვნება არ აძლევს უფლებას ქართულ მოქალაქეს იქ სომხების სოფელია დასახლებული, შევიდეს ისე ბზავოს, თვითონ შემოყავთ რაღაც უცნაური ტიპის თევზი, ავრჩელებს იქა და თითქმის კალმახი ის პოფა. თუ ხარ საქმის პუჩი და თუ ხარ საინტერესოული ამ საკითხზე. Ну ახლა რითა ჩვენი აღარ არის და ბუნებრივია ქვეყნის მიღება. საერთოდ ტბის მდგომარეობა როგორ არის? ძალიან მაინტერესებს განსაკუთრებით ეს ტაბაწყური. ბუნებრივი წყალსატევი. შეკითხვისთვის ტაბაწყურზე მეც სოციალური ქსელით შევიტყვე სხვათაშორის, რომელიც 2011 წელს გასხვისდა სასაცილო თანხა დაახლოებით 2000 ლარამდე. საშინელებას. და ის ნამდვილად ბუნების ძეგლია, ეს სტატუსით შედის ბუნების ძეგლებში. დიახ. კი ბატონო. უშუბელი არის ნამდვილად და ვეთანხმები მასარის ავტორს, რომ ამაზე ნამდვილად უნდა თხოვოთ გარემოსდაცვის სამინისტროს, როგორ მე ჩაერიონ ამ საქმეში, იქნებ რაიმე დახმარება გაგვიწიონ, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან ცუდი მდგომარეობა არის ზოგადად როგორც მდინარეებში, ასევე ტროებში, მე თვითონ ეს ტაბაწყურზე. ახლა რა შეეხება კალმახის პრობლემას? კი ბატონო, კალმახის პრობლემა იყო, ეს პრობლემა ჩვენ ერთი წუთი ჩვენელი შემოყავთ ვიქტორ ნეზობა, გისმენთ? გისმენთ? კარგი, დაუტოვეთ თქვენი პასუხი და მისამართი ეთერში დატოვეთ. გისმენთ, გავაგრძელოთ, გისმენთ. ჩვენი კლუბი, როდესაც 2007 წელს დაარსდა, ეს გაშოლთი თევზაობა ზოგადად მიზნად ისახავს, როგორც აღნიშნა სპორტულ თევზაობას, ეს წმინდა დაიჭირა გაუშვის პრინციპით მიდის თევზაობა, იმიტომ რომ ნამდვილი სპორტსმენი მეთევზე თევზისთვის არ დადის თევზაობა. ის თვითონ პროცესისთვის დადის, თევზს იჭერს უშვებს. სხვათაშორის სამეცნიერო მუშაობა, იხტეოლოგიის სკოლა, რომელიც იყო, აღარ არსებობს თორემ სჭირდება უნივერსიტეტის იხტეოლოგიის კათედრა, სჭირდება, აღარ არსებობს ეს. თაობა, სამწუხარო ძველი თაობა იხტეოლოგების მინისტრ ახლები სამწუხაროდ აღარ მოდიან, რაც ცუდი არის. ჩვენ კლუბმა, ჩემმა მეგობრებმა გადავწყვიტეთ, რომ რაღაცა მოგვეფიქრებია ამასთან დაკავშირებით. რამდენიმე წლის წინ პირველად როდესაც დავიწყეთ, ჩვენ თვითონ ავკრიბეთ რაღაცა თანხები, შევიძინეთ კალმახი და გაუშვით
მდინარეში, რა თქმა უნდა, ის არ არის ხა დიდი რაოდენობა, მაგრამ ისეთ მდინარეში გაუშვით, სადაც ის კუდარი იყო და იქთევზე აღარ იყო. შემდგომ უკვე ქონდა ასეთი გეგმა, რომ ყოველწლიურად მსგავსი აქცია გაგვეკეთებინა, მაგრამ წელს აღმოჩნდა ესეთი რაღაცა, სეზონი სანამ დაიწყებოდა ზამთარში უკვე, რომ ფაქტიურად მოვიარეთ, ჩამოვრეკეთ ყველასთან, კალმახის საკვების შემომტანებთანაც, ისინი გვეხმარებოდნენ, რომ გვეპოვა ქართული ხელის კალმახი. თუ ვინმე ამრავლებდა, რომ გვეყიდა და გაგვეშვა. როდესაც ჩვენ მსგავსი რაღაცა ვერ აღმოვაჩინეთ, უკვე დავიწყეთ ალტერნატიულ საკითხზე ფიქრი. მაშინ უნდა გავამრავლოთ ეს კალმახი და ეს უნდა გავაკეთოთ ჩვენი სახსრებით. იქტიოლოგების მხრიდან ცოტა უფრო რთულად იყო ეს საკითხი დასახული, იმიტომ რომ ამას საკმაოდ დიდი დაფინანსება ჭირდებოდა. მაგრამ მერე მოხდა ასეთი ფაქტი, რომ სოციალური ქსელის მეშვეობით, სხვათა შორის შევიტყვე, რომ საჩხერეში ვინმე პიროვნებას მსგავსი რაღაცა გაკეთებული, რომელიც ამრავლებს ამ კალმახს, მაგრამ ამრავლებს არა შენობაში და არა სპეციალურ იმაში, ბუნებრივ პირობებში. ბუნებრივ პირობებში ამრავლება ქალბატონს. დინარის გვერდზე იჭრება არხი და გამდინარე წყალი იკეტება და იქ სადედე ეგზემპლიარები ჩაიცნობა, ქვირითობის მერე სადედეები გადავაისევ, რა თქმა უნდა, დინარში და ეს ქვირითი, როდესაც გამოიჩეკება თევზის მაქსიმალურ ზომამდე, ის საშუალებაც იქნება უნდა გამოიჩეკოს და გაეშვას დინარში. აი სწორედ ამას ვაკეთებთ ახლა ჩვენ. ეს არ არის იდეა სხვათაშორის, ეს არის ფაქტი, რომელიც მე თვითონ ჩემი თვალით მაქვს დანახული. ეს პიროვნება, რა თქმა უნდა, გავიცანი ეს პიროვნება, ძალიან გაუხარდა, რომ ჩვენს მიმდევრები გავხდით ყველაფრის ამ საქმის და მეთოდს დავარქვით ჩვენს ბახტურიძის მეთოდი, იმიტომ რომ სწორედ ბატონი კოჩა ბახტურიძე იყო ეს პიროვნება, ვინც დაგვანახა ეს ფაქტი, რომ შეიძლება. შემდგომ უკვე დავიწყეთ ტერიტორიების ზევნა და მივაგენით ყაზბეგში სნოს ტბის მიმდებარე ტერიტორიას. ამ ტბაში ეს არის 1700 მეტრზე უფრო მაღლა ცივი წყალი, შიგნით ბინადრობდა კალმახი, ეს ჩემი თვალით ნანახი. ძალიან მცირე რაოდენობა არის დღეს დარჩენილი და იქ ახლა ამ ეტაპზე აკრძალული არის თევზაობა. და როდესაც ადგილობრივმა მეუფემ იაგუდიელმა გაიგო ჩვენი პროექტის შესახებ, რა თქმა უნდა, ძალიან დაინტერესდა. და ფაქტიურად ეს ტერიტორია დროებით გვათხოვეს ჩვენ. ადგილობრივი ბერები გვეხმარებიან, მამა ლუკა და მამა გაბრიელი, ადგილობრივი მამაო, მამა ანდრია გვეხმარება ძალიან, ვისაც აბარია პრინციპში ეს ტერიტორია. და ის სწორედ აქ ვაკეთებთ ჩვენ, უკვე არხი გაჭრილი გვაქვს თევზჭერის საერთაშორისო დღეს, როდესაც მინისტრი იყო ჩამოსული, მაგ დღეს მოხდა სადედე და ერთი მამრი ეგზემპლიარის გაშვება ამ არხში. და ნუ ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა, მუშაობას. გვინდა რომ დაახლოებით ალბათ 15-20 ცალამდე შევძლოთ გაუშვოთ, მაგრამ ზომა რაც უფრო დიდი არის, იმით უფრო წარმატებული იქნება მისი ქვირითი და უფრო ჯანმრთელი. და ერთი კითხვა, რომს გარეშე არ მინდა დაპტოვოთ ეთერი დღეს, რამდენად მისაღებია სხვა სახეობის ლიფსიტების შემოტანა უცხოეთიდან და ბუნებრივ წყალსატევებში მათი გაშვება? ეს დასაშვებია, რას ენდემურჯიშის თევზისთვის რა არის ეს? რა თქმა უნდა, ეს არაფრით არ შეიძლება. კარგი შეკითხვა არის და გმადლობთ, მე შესაძლოა არ გამხსენებოდა. ბოლო პერიოდში შევნიშნე, რომ რამოდენიმე პიროვნებამ თავის ინიციატივით გადაწყვიტა რაღაცა, ცისარტყელა კალმახი პირობითად იყიდოს და გაუშვოს დინარეში. Ну კალმახი კალმახია, ყველა ვერ არჩევს, რატომღაც შავ წინწკლებს და წითელ წინწკლებს, ეს ყოველად დაუშვებელი არის და მე რამდენადაც ვიცი, კანონით ისჯება მსგავსი ქმედება. არაფრით არ შეიძლება უცხო თევზის გაშვება სხვა ადგილზე. მხოლოდ და მხოლოდ თევზი უნდა გაიშვას ისეთი, რომელიც ბინადრობს ან ბინადრობდა მანამდე. ამასაც აუცილებლად ჭირდება გარემოს დაცვის ნებართვა. სხვა შემთხვევაში მე ყველას თხოვრო შეიკავონ თავი, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა არის სერიოზული პრობლემების წინაშე აღმოჩნდეს. კანონით ეს დაუშვებელია. აი ეს მილარზე როცა აქვს ხელოვნური წყალსატევები და ესეთი სატბორეები, ხო? იქ ამბრო ეს პრობლემა ჩემს თვალწინ, მე როცა დაურცვი მეთევზეს გამოცდილს, რომ აი ამას რომ მუშობ, ჩამოყვან უცხოეთ ქვეყნა ლიფსიტებს, რომელიც აჩუქეს რამდენიმე წლის წინ, ამ სატბორე, რომელიც გადის ალაზანში, რომ გაიპაროს იქ, რას უშვებით? მე თუ დაცული არის, კერძო ტერიტორია არის, ტბა არის, ეს კერძო, ეს შესამოწმებელი აუცილებლად, იმიტომ რომ მდინარეს აუცილებელი რომ მდინარეში გავიდეს ის იმ გზით, ეს აუცილებლად გასაკეთებელი არის. აი აქ საჭიროა უკვე რეინჯერის ჩარევა. საქართველოს მდინარეებში მოკლედ ვიტყვი, საქართველოს მდინარეებში ბოლო პერიოდში გამოჩნდა ცისარტყელა კალმახი, რაც ნიშნავს, რომ საკალმახი ფაქტიურად არც ერთი საკალმახი, ან ვერც ერთი საკალმახი
სამარხი ვერ იცავს სტანდარტს. მას ეპარება ეს თეოზი და ეს არის კატასტროფა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ალბათ ვისაუბრებთ ამ თემაზე. საქართველოს გაშველტვით მეთევზეთა კლუბის პრეზიდენტი შოთა ჯოხაძე გახლდათ ჩვენი სტუმარი. კითხვა რადიოსმენელი ვერ შემოვიყვანეთ სწორია, მე ვიცი, უკვე დატოვეთ ალბათ. პრიზის მისაღებად შეგიძლია მომზადოთ. გადაცემაზე მუშაობდით ჟურნალისტი ბარბარე ბენაშვილი, ხმის რეჟისორი ბიჭაშვილი, პროდიუსერი ნათი არველაძე. მომავალ შეხვედრამდე. Экометрия.